სახლი არ დატოვო, ასე ქვია რუსულ ოკუპაციაზე გადაღებულ მოკლემეტრაჟიან ფილმს, რომლის პრემიერაც გუშინ კინოთეატრ ამირანში გაიმართა. ფონდი კეტარის მხარდაჭერით გადაღებული კინოსურათი ოკუპაციის, ჩვენი დროის სიმბოლოს, დათა ვანიშვილის ცხოვრებას აღწერს. ფილმი ერთი, უწყვეტი კადრითაა გადაღებული და 15 წუთის განმავლობაში დეტალურად აღწერს, თუ რა გავლენა აქვს ოკუპაციას მშვიდობიან მოქალაქეებზე და როგორ ცვლის ის ადამიანების ცხოვრებას. ვიკა მეკუთნიშვილი გიამოთ. სახლი არ დატოვო, ამ სახელწოდების მოკლემეტრაჟიანი ფილმის პრემიერა გუშინ კინოთეატრ ამირანში გაიმართა. საინვესტიციო ფონდ კეტარის მხარდაჭერით გადაღებული ფილმი რეალურ ამბავზეა დაფუძნებული და ქვეყნისთვის ყველაზე აქტუალურ და მტკივნეულ თემას, რუსულ ოკუპაციას ეხება. კინოსურათი ოკუპაციის სიმბოლოს, დათა პაპას ტრაგიკულ ისტორიას აღწერს, რომლის ცხოვრებაც მავთულ ხლართებმა შეცვალა. ამბავი რაც შეიძლება რეალურად რომ გადმოეცათ შემოქმედებითმა ჯგუფმა, ის ინოვაციური ხერხით. Ერთი, უწყვეტი კადრით გადაიღო. იმის მიუხედავად, რომ ამბავი ყველა მიცის, გვინდოდა რომ მოგვეყოლა ეს ამბავი სულ სხვა კუთხით, დაგვენახა მაყურებლისთვის თუ რა ხდება ზუსტად იმ დროს, როდესაც მთავარმა პერსონაჟმა გაიღვიძა სულ სხვა რეალობაში. ამის გამო შევარჩიეთ ალბათ ყველაზე სწორი და ამავდროულად ყველაზე რთული სტილი ამ ფილმისთვის და გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო ეს ფილმი ერთი, უწყვეტი კადრით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ დამეწერა სცენარი რუსულ ოკუპაციაზე. დათა ვანიშვილის ისტორია ახლა ყველა მიცის ჩვენთან, ეს კაცი არის ცოცავი ოკუპაციის სიმბოლო. და ერთი ის არის, რომ სცენარს ჰქონდა ერთი ძალიან დიდი გამოწვევა, რომ არის უწყვეტი კადრით გადაღებული და ის მაგალითად ის იყო, რომ ცალკე იწერებოდა მაგალითად ფონის ტექსტი, ნუ ცალკე იწერებოდა ძირითადად სადაც გადადიოდა კადრი. ეს არის ჩვენი პირველი ესეთი კინოპროექტი. რაც შეეხება თვითონ თემატიკას, რასაკვირველია, ამ შემთხვევაში ვერასოდეს ვერ ვიქნები ესეთი უემოციო შემფასებელი და როგორც დღეს მივხვდი, ძალიან ბევრ ადამიანს შეეხო ეს ფილმი. იმედი მაქვს ძალიან დიდი, რომ კეტარის მეშვეობით ამ ფილმს ძალიან ბევრი ადამიანი ნახავს სოფლიოში და აი ამ ჩვენს ატკივარს გაუზიარებს და დააფიქრებს ბევრს. ოკუპაციაზე გადაღებულ მოკლემეტრაჟიან ფილმს ქართველი რეჟისორი და სცენარისტი, ხოლო უკრაინელი ოპერატორი ჰყავს და ეს შემთხვევითი სულაც არაა. ფილმის გადაღების იდეა ხომ სწორედ მაშინ გაჩნდა, როდესაც უკრაინაში რუსეთი შეიჭრა და იქ საომარი მოქმედებები დაიწყო. რეჟისორის მთავარი მიზანი იყო 15 წუთის განმავლობაში დეტალურად აღეწერა, თუ რა გავლენა აქვს ოკუპაციას მშვიდობიან მოქალაქეებზე. უწყვეტი კადრით გადაღების დროს ცარიელი ხდება ხოლმე, დაუტვირთავი თავი ხდება ხოლმე და უინტერესო ხდება ხოლმე რაღაც ნაწილები. აქ თვითონ ხედავთ, ეს არაჩვეულებრივად არის გაკეთებული. ძალიან საინტერესო მსახიობური ანსამბლია, ძალიან მაღალ დონეზეა ყველაფერი. თემა არის გაშიშვლებული ხანჯალივით და ძალიან მაგრად მოქმედებს მაყურებელზე. მართლა ესეთი გულში მომხვედრი ფილმია. და არის ალბათ ყველაზე ლაკონურად თქმული აი მთელი ჩვენი ტრაგედია, რაც დღეს გჭირს, ხო? და რაც აი რუსეთის აგრესიამ გამოიწვია არა მარტო ჩვენთან, ანუ განზოგადებული აგინდაც უკრაინის თემა, აგინდაც სხვა ქვეყნების, რომლებიც სამწუხაროდ აი ესეთ მდგომარეობაში ვარ ჩავარდნილები და რა ვიცი, მინდა ვთქვა აი ამ დამდგმელი ჯგუფის სასახელოდ, რომ მართლა საუცხოოდ იმუშავე, ძალიან კარგი სცენარი არის, განსაკუთრებით მინდა გამოყო ოპერატორის ნამუშევარი, ეს არის რაღაცა ფიქრობა ესეთი შედევრი. ფილმი თვალნათლივ გვაჩვენებს, აი ყველა დეტალი, აი კადრსა და კადრს შორის, სტრიქონსა და სტრიქონს შორისო რო ამბობენ, გაჩვენებს რამხელა ტრაგედია განიცადა იმ ხალხმა, უშუალოდ იმ ადამიანებმა, ვინც მავთულ ხვართებს იქით, ან მავთულ ხვართებს აქეთ აღმოჩნდა. იმიტომ რომ სამშობლო გაუჭრა, გაუხეთქა, გაუნაპრალა რუსეთმა. კინოკრიტიკოსები თუ უბრალოდ რიგითი მაყურებლები, ყველა თანხმდება, რომ ფილმი სახლი არ დატოვო, როგორც სცენარით, ასევე რეჟისორული თუ სამსახიობო ოსტატობითა და გადაღების ტექნიკით ნამდვილად გამორჩეულია. პრემიერის შემდეგ ყველას ერთი სათქმელი ჰქონდა: ფილმი რაც შეიძლება მეც საერთაშორისო კინოფესტივალზე უნდა მოხვდეს, რათა უამრავმა ადამიანმა გაიგოს თუ რას ნიშნავს რუსული ოკუპაცია და როგორ ანგრევს ის მშვიდობიანი მოქალაქეების ცხოვრებას.